ეს მოყვარული ფოტოგრაფის ქეთი მოდებაძის ფოტოებია. ის ჯერ 15 წლისაა, თუმცა ამ საქმიანობით უკვე 2 წელია დაკავებულია. ფოტოებს იღებს ყველგან, სადაც კი ამის აუცილებლობას და საჭიროებას ხედავს. 2 წელია დავიწყე ფოტოების გადაღება და ვიღებ ჩემი ხედვით, რაც მომწონს, რასაც თვლი ორიგინალურად და განსხვავებულად. და ძალიან მომწონს ჩემი გადაღებული ფოტოები, მართლა თავის გება შეიძლება ჩამთვალოთ, მაგრამ მომწონს ჩემი გადაღებული ფოტოები და ვაპირებ, რომ გავაგრძელო ეს საქმიანობა. ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ, როცა ფოტოს ვიღებ ბუნებას, თუ ნებისმიერ რაღაცას, რაც არ უნდა იყოს და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილი ვარ ჯერჯერობით ჩემი თავით და იმედია უფრო გაუმჯობესდეს. ფოტო გამოფენაზე, რომელიც ჭიათურის კულტურის ცენტრის ფოიეში გამართა, ქეთი მოდებაძე 6 ფოტო წარმოადგინა. ახალგაზრდა მოყვარული ფოტოგრაფის აღბეჭდილმა ჭიათურის ხედებმა გამთვალიერებლის მოწონება დაიმსახურა. 6 ფოტო წარმოადგინა დღეს. ყველა ფოტო, რაც ჩემი გადაღებულია თითქმის ჭიათურაშია, უმრავლესობა მაინც და უმეტესობა მაინც და გამორჩევა ჭიათურა თავისი დამახასიათებელი ლამაზი ბუნებით და ლამაზი გარემოთი, უამრავი რაღაცის დაფიქსირება და გადაღება შეიძლება. ჩემი გადაღებული ფოტოებიდან ალბათ გამორჩევდი მთვარის ფოტოს და მღვიმეში გადაღებულ ფოტოს. გამორჩევდი ახლებიდან, მაგალითად მორჩევდი ქეთო თომოდებაძე კარგია, ლადო მუმლაძეს კარგია, ესენი ახალგაზრდა მომავალი თაობები არიან, ქეთა და უფრო პატარაა ცხადია და სასიხარულე ეს ყველაფერი. გამოფენაზე, რომელიც ფოტოგრაფიის დღეს მიეძღვნა, საკუთარი ნამუშევრები კიდევ 4 ფოტოგრაფმა წარმოადგინა. წარმოდგენილი ფოტოები ძირითადად ჭიათურის ხედებს ასახავდა. ფოტოები ალბათ აინტერესებდა იყო ესთეტიკური სილამაზის აღმოჩნდა პირველ რიგში და შემდეგ აღმოაჩინე, რომ ჩვენი ქალაქი არის ძალიან ლამაზი და სხვადასხვა ხედით მინდა რომ ვაჩვენო არა მარტო ჭიათურებს, არამედ მთელს ალბათ საქართველოს და მსოფლიოს. და უფრო მოყვარული ვარ და ჩემი თითოეული ფოტო თუ ვინმე სიამოვნებას მიანიჭებს და რაიმეს კარგი ემოციას აუძლევს, მე ეს ჩემი ასე ვთქვათ კმაყოფილი ვიქნები ამით. ძალიან გამეხარდა ის, რომ მომავალი თაობაც პატარები ცდილობენ, რომ იყვნენ ბევრად უფრო კარგი და გამორჩეულები ამ სფეროში, იმიტომ რომ ძალიან კარგი ხედვა აქვთ მათ. არა მარტო თავიანთი ქალაქის საერთოდ ყველაფრის და ძალიან კარგი ფოტოები ნახე და ძალიან მისიამოვნე. საინტერესო და შთამბეჭდავად აღბეჭდილი ჭიათურის ხედები. ასე შეაფასა დამთვალიერებელმა თანამედროვე ფოტოგრაფების ნამუშევრები. ეს ძალიან კარგი დასაწყისი. ძალიან გამიხარდა. ძალიან გამიხარდა და მიხარია რომ ახალგაზრდებიანი ჩართული ამაში და ამას გზავნ პარლამენტსა და რაღაცა. ჭიათურა ჩემი მშობლიური ქალაქია და ამდენად მისი რაღაც ნაკლოვანი მხარეებიც კი ძალიან მიყვარს. ну თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვერ დავინახოთ ის ნაკლოვანი მხარეები, რომელიც გააჩნია. რაც შეეხება ხედები აქ ძირითადად წარმოდგენილი ჭიათურის ხედები, ჭიათურის ბუნება, არის აგრეთვე მემორიალური სურათები, პირველი დასი, თეატრალური კოლექტივი, ქალბატონი იზაჯიშკარიანის სურათი. თანამედროვე ფოტოგრაფების მიერ დანახული ჭიათურის ხედები. ამ სახელწოდების ფოტო ნამუშევრების გამოფენა ჭიათურის კულტურის ცენტრში ფოტოგრაფიის დღეს მიეძღვნა, რომელიც 12 ივლისს აღინიშნება. გამოფენის ინიციატორი და ორგანიზატორი ჭიათურის მხარეთმცოდნეობის მუზეუმი იყო. ორგანიზატორებმა გამოფენაზე წლების წინ გადაღებული გამორჩეული ფოტოები წარმოადგინეს. პირველ რიგში 12 ივლისს აღინიშნება ფოტოგრაფიის დღე და მხარეთმცოდნეობის მუზეუმმა გადაწყვიტა, რომ ერთი პატარა ღონისძიება მიეძღვნა ამ თარიღისთვის და შესაბამისად მოვიძიეთ ჩვენ ძველი ასე ვთქვათ ფოტოგრაფების მიერ გადაღებული სურათები, ასევე მოვიძიეთ თანამედროვე ფოტოგრაფის თვალით დანახული ჭიათურის ხედები და ახალგაზრდების მიერ, ანუ ფოტომოყვარულების მიერ შესრულებული ფოტოსურათები და გამოგივიდა ასე ვთქვათ საინტერესო, მე მგონი საინტერესო ღონისძიება გამოგივიდა. ჭიათურის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის წარმომადგენლებმა იმედი გამოთქვეს, რომ მომავალ წელს გამოფენაში უფრო მეტი ფოტოგრაფი ჩაერთვება.